მე მგონი ახლა დავიწყეთ პანელების დანაგება და ავიდეთ და ვნახოთ. ავიდეთ. აი ესეთი გამოდის. მაიცა? მეტი. აი. აი ესეთია. რომ ეცი? მოხვედით. ეს ინსტრუმენტები Ford dealer-მა გვაჩუქა. ძალიან დიდი მადლობა. დევოლტის, ა? ძალიან დიდი მადლობა Ford dealers. ზემოთ ჭერი გავაკეთეთ. ბოლომდე. ცოტა რაღაც იაღლიშები ჭირს, მაგრამ ესეთი რამე არ აგვიწყე, აი ესეთი გარდაბნები აქვს. ძალიან ბევრი შურუპები წავიდა რა. ეხლა ამასაც გავაკეთებთ, აი აქ. მეორე სართულს ბოლომდე ამოვიყვანთ. ფანჯრები ჩადგება. და მაგარი სახლი იქნება. ხო. აქეთ პატარა სათავსოს გაკეთებას ვაპირებთ, აი აქედან ესე. ხო და ბატონ დავით ზაფხულში შეგიძლია გადმოხვიდეთ აქ. შენ და შენი ბიძაშვილი და იცხოვროთ ოფიციალურად. თქვენი სახლი იქნება. თან თოფით ამოსასვლელი კი მექნება და რთული იქნება ამას. <laughs> დენსაც შემოგიყვან და განათებასაც. ნუ მშვენიერია მით უმეტეს. მეგობრებო, რა უნდა ვთქვა რა, თუ რამე საშუალება გაქვთ, ბავშვს აქვს ერთი ბავშვობა, როგორც ჩვენ აქ ქონდა ერთი ცალი ბავშვობა რა და აი ესეთი პატივი ვცეთ და მთელი ცხოვრება დაამახსოვრდებათ. ამ რომ აი ესეთი თავიანთი სახლი ქონდა, უფრო მეტი პასუხისმგებლობა ექნება და ასე შემდეგ რა. ასე რომ თუ გაქვთ საშუალება, ნელა-ნელა გააკეთეთ ესეთი რამე და ბავშვებს აი ესეთი სიხარული მოუტარეთ რა. ეგრე არ არის ბატონო დავით? ა?